მოგესალმებით, ძვირფასო რადიო მსმენელებო. დააგლოცოთ ღმერთმა, მშვიდობა მოგმადლოთ, წყალობა, კურთხევა. ჩვენ კვლავ ვაგრძელებთ საუბრებს მართლმადიდებლობის შესახებ, რაც უფრო დრო გადის, სულ უფრო მეტად მკაფიოდ ჩანს, რომ თანამედროვე ქრისტიანები ნაკლებად ცდილობენ გაერკვენ ჭეშმარიტ სარწმუნოებაში, გაიგივებულია თითქოს აღსარებლობები, ოღონდ კარგი კაცი იყავი და სადაც გინდა ისილოცე პრინციპი ბატონობს, როგორც ჩვენ ქვეყანაში, ისე სხვაგან და ამდენად ჩვენ კვლავ უბრუნდებით მართლმადიდებლობის თემას, სხვადასხვა კუთხით გვსურს განვიხილოთ ეს საკითხი, ვინაიდან სწორედ აი ამ ქვაკუთხედზე, რასაც ჭეშმარიტი სწავლება ქვია, არის შესაძლებელი ცხონება და ამდენად ეს საკითხი არის მნიშვნელოვანი როგორც ჩვენთვის, ასევე ყველა მართლმორწმუნე ქრისტიანისათვის. ამდენად რა არის, ესე იგი, მართლმადიდებლობა, რატომ არის ის იგი ერთადერთი ჭეშმარიტი მიმდევრობა ქრისტეს მოძღვრებებში განსხვავებათა შორის, რა განსხვავებებით გამოირჩევა ესა თუ ის სარწმუნოება და რატო ვამბობთ, რომ ერთადერთი მაცხოვნებელი ჭეშმარიტი სარწმუნოება არის მართლმადიდებლობა. ეს საკითხები უნდა აწუხებდეს ყველა მართლმადიდებელ ქრისტიანს, ეს საკითხები უნდა დაუსვან მათ მოძღვრებს, ვინაიდან კარგად უნდა ერკვეოდეს ყველა მართლმადიდებელი ქრისტიანი, რაშია განსხვავება, ყოველ შემთხვევაში საფუძვლიანი განსხვავება, რაში მდგომარეობს სხვა კონფესიებსა და მართლმადიდებლობას შორის. იქნებ ჩვენ მას მარტო ტრადიციის, მაგალითად, ძალით ვანიჭებთ უპირატესობას, ხო? დაუსვათ ეს შეკითხვები უნდა მოძღვარს, რადგან საქართველოში ისტორიულად მხოლოდ მართლმადიდებელი ეკლესია არსებობდა და არსებობს, ზოგიერთი ფიქრობს, რომ თუ ჩვენ მაგალითად დასავლეთში გვექნებოდა ცხოვრება, მაშინ იქ სხვა რელიგიასთან გვექნებოდა კავშირი. ეს ასე არ არის და აი ამ კითხვებზე აუცილებელია ობიექტური და ჭეშმარიტი პასუხის გაცემა. ჭეშმარიტი ქრისტიანობა არსად არც ერთ ეპოქაში ძალისა და იარაღის გამოყენებით არ გავრცელებულა და ამდენად აქედან გამომდინარე ეს პირველი ორიენტირი და ასე ვთქვათ კრიტერიუმი ჭეშმარიტების შეცნობისა, ერთ-ერთი ძირითადი კრიტერიუმი სწორედ ის გახლავთ, რომ მართლმადიდებელი ქრისტიანობა არასდროს ცდილობდა ამის გაკეთებას, განსხვავებით ლათინური, რომაული კათოლიციზმისა, რომელიც სწორედ რომ ინკვიზიციებით, ხშირად ჯვაროსნული ომებით ცდილობდა მოპოვებას ძალაუფლების და აქედან გამომდინარე თავის სარწმუნოებრივ ძალაუფლებასაც ახვევდა სხვას. ამიტომ დღეს არა მარტო უნდა გვწამდეს სარწმუნოება ჭეშმარიტი, არამედ ისიც მტკიცედ უნდა ვიცოდეთ, რა გვწამს ჩვენ და სხვებსაც ცხადია უნდა ვასწავლოთ, რათა ჩვენი თანამემამულენი აი ამ სულიერ წარწმენდის და ეროვნული გადაგვარების, ასე თქვით, გზისაგან ვიხსნათ და ეს არის ჩვენი უპირველესი და უმთავრესი მოვალეობა. სწორედ სახარებისეულად რო ვთქვათ, ეძიებდეთ პირველად სასუფეველსა, ღვთისასა და სიმართლესა მისა და ესე ყოველივე შეგეძინოთ თქვენო, ამდენად ჩვენც აი ამ პრინციპით უნდა ხელმძღვანელებდეთ. მოკლედ, შევეცდებით ჩვენ გადმოვცეთ ის ძირითადი არსი მართლმადიდებლური, ანუ ჭეშმარიტი მოძღვრებისა, რომელიც ჩვენ ხელთ გვიპყრია, რომელიც ასედენ ახლოსაა ჩვენთვის, ყველა მართლმორწმუნე ქრისტიანისათვის და სამწუხაროდ ყველა როდი ცდილობს მასში ჩაუღმავდეს, ეძიოს მასში ყოველივე მადლმოსილი, რაც უხვად არის და ჭეშმარიტი სასწავლება, ასევე ჭეშმარიტი სულიერება, ჭეშმარიტი ზნეობა, რაც მერწმუნედ არ არის ესეთ სხვა რელიგიებში. თავდაპირველად უნდა ვთქვათ, რომ პირველი ადამიანიდან დაწყებული, რომელიც ფაქტობრივად აღმოჩნდა თავისი პირველქმნილი ცოდვის შედეგად უმძიმეს მდგომარეობაში და მასზე მოეწია სიკვდილი, ეს სიკვდილი ცხადია არ იყო
იმწყისიერი, არამედ ზოგადად უკვე კაცობრიობა ადამიანი მომაკვდავი, აქედან დაწყებული უკვე ჰარმონია ღვთაებრივი დაირღვა სამყაროში და შედეგად გაჩნდა ბოროტება და აი ამ ბოროტების მიმდევრებმა კიდე უამრავი სხვადასხვა რელიგიური მიმდინარეობები, ფორმები გამოიგონეს და ამკვიდრებდნენ კიდე. ეს იყო კერპთაყვანისცემის უამრავი სახეობა, მაგრამ აი ამ რელიგიურ ქაოსში, რომელიც თავიდანვე უკვე დაიწყო ფაქტობრივად, წარმართულ სამყაროში არსებობდა ჭეშმარიტი ღმერთის, ერთადერთი ჭეშმარიტი ღმერთის თაყვანისცემა. და აი ამ ჭეშმარიტი ღმერთის თაყვანისცემის მიმდევართა წყალობით, სწორედ აი ამ ნიადაგზე შემდეგ აღმოცენდა ჭეშმარიტი ეკლესია უკვე მაცხოვრის განკაცების შემდგომ. თავისთავად ის ფაქტი, რომ წარმართული ეს კერპთაყვანისმცემლური იდეოლოგიები და ჯადოსნობა, მაგია საკმაოდ გავრცელებული იყო სამყაროში, ამან გამოიწვია ძმაუნდადანო ის, რომ საზოგადოება მთლიანად ფაქტობრივად არა ქრისტიანული, არაზნეობრივი და არა მართალი გზით დადიოდა. და აქედან გამომდინარე, ვისაც სურდა ჭეშმარიტების წვდომა, მას რა თქმა უნდა, როგორც ნეტარებები ამბობს, უნდა ქონოდა წმინდა გული. წმინდა გული არ მოიპოვება ძმაუნდადანო უბრალოდ სიტყვით. წმინდა გულს სჭირდება წმინდა ცხოვრება და შესაბამისად, თუ გსურს ჩვენ დღესაც ვიპოვოთ ჭეშმარიტება, ჩვენ აუცილებლად უნდა მოვახერხოთ და გავმიჯნოთ რა არის ჭეშმარიტება, რა არის სიცრუე, რა არის ბნელი, რა არის ნათელი და აქედან გამომდინარე თავად ჩვენ ცხოვრებაში მოვახდინოთ სულიერი ფერისცვალება, რათა აი ამ ბუნდოვანებისაგან, რომელსაც ვნებები ესოდენ უშლის ხელს, რათა ჭეშმარიტება დაგვანახოს, გავთავისუფლდეთ და უკვე საღი თვალით შევხედოთ ყოველივეს არსებულს, რადგანაც ადამიანის მოდგმიდან მოყოლებული აი ამ ცოდვის და სიკვდილის ძალი დავთქმოთ ჩვენში, ჩვენ სულიერ ცხოვრებაში და მოვახერხოთ სულიერი აღორძინება და რასაც წმინდა მამები უწოდებენ გამხდოებას. საამისოდ სწორედ მოვიდა ამ ქვეყნად უფალი ჩვენი იესო ქრისტე, მხოლოდ შობილი ძეღვთისა, სიტყვა მამისა დედამიწაზე და განკაცდა, რათა კაცობრიობის ცოდვები ტანჯვითა და სიკვდილით გამოესყიდა და იგი ღმერთთან შეერიგებინა. ანუ ადამიანის შერიგება ღმერთთან ვერ მოხდებოდა, რომ არა უფალი ჩვენი იესო ქრისტეს განკაცება ჭეშმარიტი ღმერთისა, ძეღვთისა, მეორე ჰიპოსტასისა, წმინდა სამების, რომელიც ჭეშმარიტი ღმერთი არის ძმაუნდადანო. ჩვენ ვიცით, რომ სხვა მონოთეისტური რელიგიებისაგან განსხვავებით, ნუ აქ თქვათ იუდაიზმი იქნება ეს თუ ისლამი, მართლმადიდებელი ქრისტიანები მაგრამ სამპიროვან ღმერთს, ანუ ყოვლადწმინდა სამებას ვადიდებთ მამას, ძესა და სულსა წმინდასა, ვცემთ თაყვანს ძმაუნდადანო. და სამყაროს შემოქმედი რომ ყოვლადწმინდა სამებაა, ეს გამოცხადებით ჩვენ გვეუწყა ჯერ კიდევ ძველ აღთქმის წინასწარმეტყველებთან, როდესაც ისინი სხვადასხვა კუთხით მინიშნებებით ცხადია საუბრობდნენ აი ამის შესახებ, ჩვენ ამას შექმნათა საკითხავებშიც პოულობს სული ღვთისა, რომელიც იქცეოდა ზედა წყალთასაო, იგივე სული წმინდა, უფალი და ცხოველმსყოფელი, ხოლო სიტყვა ღვთისა, რომლისაგან ყოველივე შეიქმნა, თქვა უფალმან, იქმნენ ნათელიო. ანუ და რომელიც შემდეგ ჩვენი ცოდვებისა გამოსყიდვის ზეციდან გარდამუხდა და განკაცდა იესო ქრისტე. ესე იგი, ღმერთის პირთა სიმრავლეზე მიუთითებდნენ უკვე ჯერ კიდევ ძველი აღთქმის წიგნები და აგრეთვე შესაქმეში შემდეგი მუხლები დასთქვა ღმერთმა ვქნეთ კაცი, ხატა ჩვენ და მსგავსად და ასევე თქვა უფალმა ღმერთმა, ახა ადამ იქმნა ვითარცა ერთი ჩვენთაგანი და ასე შემდეგ, ეს ყოველივე
წმინდა წერილი ეს კიდე სხვა საკითხია და ამას ჩვენ ახლა ამჟამად არ ჩაუღმავდებით. უნდა ვიცოდეთ, რომ თავიდანვე წმინდა სამების სწავლება წმინდა არს უფალი საბაოთ, როდესაც ამბობს ესაია, აქაც მინიშნება სამებაზე, სამწმინდა არსობაზეა და ეს მინიშნებები ფაქტობრივად თან დაყვება ძველ აღთქმას, მაგრამ როგორც ასეთი განცხადება მოხდა, ჩვენ ვიცით და ამ ნათლისღების დღესასწაულს მეორენაირად ეკლესია განცხადებას უწოდებს, სადაც მაცხოვარი ჩვენი როდესაც იოანე ნათლისმცემლისგან ინათლება, იქვე ვხედავთ, რომ განცხადდა სულიწმინდა ტრედის სახე და მამა ღმერთის ხმა გაისმის, რომ ეს არის ძე ჩემი საყვარელი, მისი ისმინეთ. ამდენად ეს მართლმადიდებლური ღვთისმეტყველებით, ესე იგი, ყოვლა წმინდა სამება, მამა, ძე და სულიწმინდა არის დაუსაბამო, მარადიული, მიუწვდომელი, უსაზღვრო, უნივთო, ყოვლის შემძლე, შეუზავებელი, ასე ვთქვათ, მარტივი, უცვალებელი, ეს არის ის ტერმინები, რომლებიც ღვთისმეტყველებაში ჩვენ ვკითხულობთ, იგი ერთადერთი წყარო სიკეთისა და სიყვარულისა და საერთოდ მიზეზი ყოველივე შეემოქმედებისა, რაც კი დედამიწაზე და კოსმოსში შეიქმნა. ანუ სამების სამივე პირი ერთარსება და ერთღვთაებაა, რომელთაც ერთი ძალა, ერთი ნება, ერთი მოქმედება და ერთი უფლება აქვთ. და აქედან გამომდინარე საწინააღმდეგო მტკიცება და სამების რომელიმე პირის, ანუ იპოსტასის, რაიმე ნიშნით დაბლა დაყენება, სამების წევრთა შორის რაღაც სუბორდინაციის შემოღება, ეს იქნება უკვე დიდი დამახინჯება დოგმატისა, რომელსაც მართლმადიდებელი ეკლესია ოდითგანვე აღიარებს. ანუ მართლმადიდებლებს მტკიცედ გვწამს, რომ როგორც მამისაგან ძის შობილება მარადიული, ასევე მამისაგან სულიწმინდის გამომავლობაც და უჟამოა და დაუსაბამოა. შობისა და გამოვლინების განყოფიას ვაღიარებთ, მაგრამ სახე სამების პირთა, ესე იგი, ჩვენი გონებისათვის ურთიერთდამოუკიდებლობისა მიუწვდომელია, მაგრამ ჩვენთვის რაც არის განცხადებული ყოვლადწმინდა სამების შესახებ, ისწავლება სრულად არის გადმოცემული დედა ეკლესიის მიერ და ეს არის ის უტყუარი სწავლება, რომელიც არა კაცობრივი გონებისა მიერ არის შექმნილი, არამედ თვით სულიწმინდის კარნახით იწერებოდა ჯერ კიდევ ძველი აღთქმის მამებში და წინასწარმეტყველებში და მამამთავრებში, შემდეგ უკვე ახალი აღთქმის ეკლესიაში, როდესაც უკვე დოგმატები განისაზღვრებოდა სწორედ რომ მოციქულებრივი სწავლების მიხედვით მსოფლიო და ადგილობრივ საეკლესიო კრებებზე, რომელსაც ეკლესიის მიერ ავტორიტეტულად იქნება მიჩნეული როგორც უცდომელი, უცვალებელი სწავლება, რომელიც დადასტურებული იყო საუკუნეების მიხედვით ყველა ეპოქაში. ამდენად სიტყვა ღმერთს იესო ქრისტეს, რამდენადაც იგი სრული ღმერთი და სრული კაცია, უნდა ვიცოდეთ, რომ ორი ბუნება გააჩნია, ღვთაებრივი და კაცობრივი და ღვთაებით იგი მამის ერთარსია, ხოლო კაცებით ის არის ჩვენი თანაარსი, ყოვლითურ ჩვენი მსგავსი, გარდა ცხადია ცოდვისა. ანუ საწმუნოების თეორიულ მხარეს ეს ჩვენ რა თქმა უნდა ძირითად თეზებზე ვამახვილებთ ყურადღებას და კიდევ უფრო ღრმა სწავლება არის, მაგრამ რომელიც ჩვენ არ გვსურს ახლა ამითი დავამძიმოთ ჩვენი მკითხველი და მსმენელი, ამდენად ჩვენ გვსურს რომ ძირითადი ესეთი მოცემულობა სარწმუნოებრივი, რომ სამება არის ერთარსი ღვთაებრივი ღმერთი, არა სამი ღმერთი, არამედ ერთი სამპიროვანი ღმერთი, რომ სიტყვა ღვთისა, ანუ იესო ქრისტე, ძე ღვთისა, იგივე მეორე იპოსტასი, განკაცდა ჩვენი საცხოვრებისათვის, მას გააჩნია ორი ბუნება, ღვთაებრივი და კაცობრივი, სრულად და შეურევნელად და განუყრელად, რომელსაც ეკლესია აღიარებს, ჩვენ ეს უნდა ვიცოდეთ, ამიტომ ეს არის ის ქვაკუთხედი, რომლის გარეშეც ცხონება, წმანდადანო და სწავლება
რომელიც სხვა კონფესიებში ეს იქნება კათოლიციზმი, პროტესტანტიზმი, მონოფიზიტობა, ანგლიკანები თუ სექტები თუ სხვა, ყველგან არის ეს ღვთაებრივი გამოცხადება, განცხადებული ჭეშმარიტება. ამას ხაზი უნდა გაესვას და არა კაცობრივი მონაგონი, როგორც არის ეს სხვა რელიგიებში, ამისი არაღიარება ნიშნავს უკვე ცდომილებას და ცხადია არ გააჩნია ჭეშმარიტება, შესაბამისად ის ვერასდროს ვერ იქნება ეკლესიის წიაღში. ის იქნება მუდმივად განდგომილი, განდეგილი ეკლესიისაგან, ვითარცა უცხო რტო, უცხო სხეული, რომელსაც არაფერი საერთო არ გააჩნია დედა ეკლესიასთან და თვით მაცხოვართა ჩვენთა უფალ იესო ქრისტესთან. ქრისტეს ეკლესიის აი ამ თავდადებულ ბრძოლაზე დოგმატების დაცვის მიზნით ხედავ ჩვენ ფაქტობრივად მთელი აი ამ 21 საუკუნის განმავლობაში. პირველი ეპოქა, რომელიც გნოსტიკური ერესებით გამოირჩეოდა, ანუ იქ იყო ნაზავი იუდეური სწავლებისა აი ამ ქრისტიანობასთან ოღონდ დამახინჯებული ფორმით და სხვადასხვა სახითა და სხვადასხვა ფორმით იყო ეს ნაზავი წარმართული იუდაური ქრისტიანული ნაზავები და ეს გნოსტიკური სწავლებებს უამრავი მიმდევარი გაუჩნდა და ამის წინააღმდეგ დიდი წმინდა მამები იმაღლებდნენ ხმას. შემდეგ იწყება ვიცით რომ მსოფლიო კრებების ეპოქები, როდესაც დგინდება უკვე პირველ და მეორე მსოფლიო საეკლესიო კრებებზე წამსი, ანუ ის დოგმატური სწავლება მოკლედ შინაარსი გადმოცემული, რომელიც იყო უდაო ჭეშმარიტება და რომლის მიღმა არ არსებობს არანაირი სხვა ჭეშმარიტება. აქედან გამომდინარე ეს წამსი სიმბოლო აი ამ პირველ მეორე მსოფლიო კრებებზე დადასტურებული, შემდეგ მსოფლიო კრებებზე იქნა ერთხმად აღიარებული და ყველა მსოფლიო კრება აღიარებდა იმას, რაც იქნა მიღებული პირველად, ვინაიდან ეს იყო ის სულიწმინდის მიერ სწავლება და რომელსაც უცდომელობის კრიტერიუმი გააჩნდა. ცხადია, ვინც აი ამას ყოველივეს არ იზიარებდა და ითავსებდა, ის აღმოჩნდებოდა ხოლმე ეკლესიის მიღმა. ეს იყო არიოზელები იქნებოდა ეს მაკედონიანელები თუ მონოფიზიტები, დიოსკორე თუ სევეროსი თუ სხვა და სხვა, ნესტორი თუ სხვა, უამრავი მწვალებელი აღმოჩნდა, რომლებიც ამახინჯებდნენ აი ამ უდაო ჭეშმარიტებას და შესაბამისად ისინი აღმოჩნდნენ ეკლესიის მიღმა. არა იმისა რა გამო, რომ მასთან ურთიერთობა არ გსურდა ეკლესიას არ სურდა, არამედ თავად არ სურდათ მათ ჭეშმარიტების მორჩილება და შესაბამისად თავისუფალი ნებიდან გამომდინარე გააკეთეს ეს გადაწყვეტილება. ცხადია, აი ამ გადაწყვეტილებას მოყვა ის, რომ ისინი აღმოჩნდნენ ეკლესიის მიღმა. თავად ეს უდაო ჭეშმარიტება დოგმატისა იმდენად მნიშვნელოვანია, რომ ამის გარეშე ფაქტობრივად იწყებოდა უდიდესი განხეთქილებები, ჯერ თავდაპირველად სქიზმა განხეთქილებით იწყება ყოველივე როგორც წესი და შემდეგ მოყვებოდა ამას ერეტიკული აზროვნების დამკვიდრება. აი მაგალითად იგივე რომაული კათოლიციზმის ცდომილება, რომელმაც პირდაპირ დაამახინჯა სახარების სწავლება, რომელიც მამისაგან გამოვალს წერია და მათ დაამატეს ძისაგან, ამით მათ, ესე იგი ფაქტობრივად მამისა და ძისაგან სულიწმინდის ორმაგი დაუსაბამო გამომავლობა აღიარეს, რითაც შემოიტანეს უდიდესი რღვევა, თმა უნდა დანო ღვთაებაში თავად და ღვთივბოძებულ სწავლებაში, რომელიც ჩვენ გადმოგვეცვა, ანუ რასაც ფილიოკვე ეწოდება და ვიცი ჩვენ რომ ეს მე-11 საუკუნეში ეს სწავლება მკაფიოდ ჩამოყალიბდა ვითარცა დოქტრინა ლათინურ დასავლეთში და ის დღესაც არის ერთ-ერთი საკვანძო ცდომილება კათოლიკური პირობითად ეკლესიისა, რომელიც დღეს ეკლესიაზე, ეკლესიურობაზე აცხადებს პრეტენზიას. დღეს მხოლოდ მართლმადიდებლურ ეკლესიას აქვს უფლება განაცხადოს, რომ მან
თავისი მრავალგზისი დევნისა შევიწროების მიუხედავად მოციქულთა დროინდელი ერთიანი და განუყოფელი ეკლესიის სწავლება სიწმინდე შეინარჩუნა საუკუნეების განმავლობაში, როგორც უძვირფასესი საგანძური და ამისთვის ჩვენი წინაპრები თავდებდნენ, უამრავი მოწამე გვყავს, აურაცხელი დასი მოწამეთა, ღმერთშემოსილთა მამათა, ღვთაევთავართა, თუ ამხსარებელთა, ღირსთა მამათა თუ დედათა თუ ზოგადად მთლიანად ეკლესიის წევრები, დიდი ან პატარიანა, უამრავი სწორედ აი ამ ჭეშმარიტებისა რა გამო იდევნებოდნენ და სწორედ აი ამ დევნის შედეგად კიდევ უფრო განდიდდა ძმა უნდა დანო ჩვენი ეკლესია და ამიტომ ჩვენ არ უნდა შეგვეჩინდეს არც დღევანდელი დევნებისა, რომლებიც სხვადასხვა ფორმით უფრო დახვეწილი, უფრო მზაკრულია, ცხადია ვიდრე პირველ საუკუნეებში, მაგრამ არ შეგვეშინდეს, იმიტომ რომ ეკლესია ყოველთვის გამოდიოდა გამარჯვებული არა თავისი პიროვნებების, ცალკეული პიროვნებებისა რა ღირსებისა რა გამო, არამედ თავად ეკლესია არის ძმა უნდა დანო ღვთაებრივი და თავად ეკლესია გახლავთ ორგანიზმი, ცოცხალი, ქრისტეს მიერი, ქრისტეს სხეული, რომელსაც არ შეუძლია უბრალოდ ის შეიძლება დევნო, ის შეიძლება შეურაცხყო, მაგრამ მისი ძლევა არის ძმა უნდა დანო შეუძლებელი. ამიტომაც ამბობს ეკლესია, რომ სწავლების მიხედვით, რომ ბჭენი ჯოჯოხეთისანი ვერ ერეოდიენია მასო. ანუ თუნდაც რომ ერთი კაცი იყოს და უმცირესობაში იყოს, ის მაინც პოულობს ძალას აღორძინებისა და ესე იქნება ვიდრე მეორედ მოსვლამდე, რომელიც საბოლოოდ იმ მართლმორწმუნე ქრისტიანების გამარჯვებით სრულდება, რომლებიც აი ამ ღირსეულად გადაიტანენ იმ ყოველ განსაცდელს, რომელიც მათ მოუვლენს უფალი ჩვენი იესო ქრისტე, ისევ და ისევ ჩვენ და განსადიდებლად და არა ჩვენი დასადგმუნვის რა გამო. ამიტომ მართლმადიდებლური ეკლესიის ისტორია ფაქტობრივად ამას ცხადყოფს, რომ იგი როგორც ეს ჭეშმარიტად ქრისტეს ეკლესია შეეფერება არა მხოლოდ სარწმუნოებრივი დოგმატების დაცვით იყო ყოველთვის გამოჩენილი, ესეც ხაზგასმელია, არამედ ის საქმითაც განადიდებდა უფალს, ანუ პირდაპირ ვთქვათ, უფრო მკაფიოდ თავის ცხოვრების წესით, ცნებების აღმასრულებელი იყო. ანუ ყოველივე დასაბამი ძმა უნდა და როგორც მოცხოვარი ბრძანებს სიყვარული უფლისა, მოციქული ბრძანებს სიყვარული უფლისა არს და სიყვარული მოყვასისა. აი ამ ორ საფუძველზე იყო აგებული ძმა უნდა და ჩვენი სარწმუნოება და არიან რა თქმა უნდა კატეგორია ადამიანებისა, რომლებიც პიროვნული რა ცოდვებითა არიან გამორჩეული, არის უფრო მკაფიოდ რო ვთქვათ, არის ეკლესიის წიაღში იყო ყოველთვის ისტორია ცალსაღად საუბრობს აი ამ ადამიანებზე, რომლებიც ცხვრის ქურგში გახვეული მგლები გახდნენ და ამითი აზიანებდნენ ცხადია შიგნიდან ეკლესიას, ეს იყო ყველაზე დიდი და მტანჯველი ეკლესიისთვის და დღესაც ეს ასია, როდესაც შიგნიდან ხდება მტრობა ეკლესიისა, განსაკუთრებულად მძიმეა ჩვენთვის ამისატანა და რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი იმის მანიშნებელია, რომ ძმა უნდა დანო, რომ ადამიანი როგორც პიროვნება შეიძლება შეცდეს. ადამიანი შეიძლება კი არა აუცილებლად ცდება, მაგრამ თავად ეკლესია როგორც ღვთაებრივი ორგანიზმი ქრისტესი ის უცდომელი გახლავთ, ამიტომ მაშინ არის ის პიროვნება გამარჯვებული, როდესაც ის იმყოფება აი ამ სისავსეში ეკლესიაში, როდესაც ის პირნათლად ემორჩილება მის სწავლებას და მის ცხოვრების წესს, აქედან გამომდინარე მასში უკვე მეფობს უფალი და ცხადია, როდესაც უფალი ჩვენთანაა, როდესაც ჩვენ ვიმყოფებით ღმერთში, ნებისმიერი განსაცდელის გადატანა მაშინ ხდება ძალიან იოლად. იმიტომ რომ
ვინ უნდა იყოს ჩვენს წინააღმდეგ თუ უფალია ჩვენთან. ცხადია, ეს არ არის იოლი, ესე იოლად სიტყვით სათქმელი, ამისთვის უდიდესი ღვაწლი, შრომა და თავდადება არის საჭირო და ყველა იმ წმინდა მამამ, თავდადებულმა მოღვაწემ, დედამ თუ შვილმა, რომლებიც ჩვენს ისტორიაში და ეკლესიაში არიან განდიდებული ეკლესიის მიერ, ყველა მათგანმა ეს ყველაფერი თავდაუზოგავი ბრძოლისა რა შედეგად მიიღო ეს გვირგვინები და არა უბრალოდ რა სიტყვითა თავისით, არამედ საქმითაც. აქედან გამომდინარე, ჩვენ ყოველთვის ვამბობთ, რომ ეკლესია წარმოუდგენელია მარტო ოდენ სწავლებით. მიხედვით ის ყოველთვის უნდა იყოს ასევე საქმის მატარებელი. და ერთ-ერთი დიდი მცნება, ასე ვთქვათ, წმინდა კათოლიკე და სამოციქულო ეკლესიისა, რომელიც მუდმივად ჰქონდა მას, ეს იყო მტრის სიყვარული. უფალი ბრძანებს, ხო, გიყვარდეთ მტერნი თქვენი. შეიძლება ითქვას, რომ მართლმადიდებლური ეთიკის საფუძველს არამედ ღვთისა და მოყვასის, არამედ მტრის სიყვარულიც წარმოადგენს. აქედან გამომდინარე, ჩვენი სარწმუნოება კიდევ უფრო დიადი ხდება. თუ ჩვენ დავიწყებთ შედარებას და ეს შედარებაც აუცილებელია სხვა საერწყმუნოებებთან, მაშინ ჩვენ დავინახავთ აი ამ სიდიადეს, იმიტომ რომ არც ერთი სარწმუნოება, გავიღოთ იუდაიზმი, რომელიც პირდაპირ გადაგებდა კბილი-კბილისა წილდა, უფრო მეტიც თალმუდისში თუ გადავედით, იქ საერთოდ კაცმოძულეობის ელემენტებს ხედავთ, იგივე ხდება ისლამში და სხვაგან. აქედან გამომდინარე, ჩვენ როდესაც მაცხვარი ამბობს, რომ გიყვარდე მტერნი თქვენი, ეს უკვე არის უდიდესი კაცმოყვარეობის მანიშნებელი და ჩვენი წმინდანები სწორედ ასე ცხოვრობდნენ. ისინი ფაქტობრივად, აი მაგალითად წმინდა ათანასე დიდი, ვინც მთელი სიცოცხლის მანძილზე მაგალითად არიოზულთა ერესს ებრძოდა და მათგან დაუნდობელად დევნას განიცდიდა და ასწავლიდა, რომ ჭეშმარიტი რელიგიის გამოცნობა იმის დამიხედვით შეგვიძლია იყენებს თუ არა ძალდატანების მეთოდებს, რადგან სარწმუნოებისათვის დევნა სატანის მოგონილად მიაჩნდა. და აი ამ გამოგონილ თუ ნამდვილ მტრებთან ბრძოლაში სამწუხაროდ ძალდატანების მეთოდებს იყენებდა საუკუნეს განმავლობაში მაგალითად რომის კათოლიკური ეკლესია, რომელიც როგორც აღვნიშნეთ ჩვენ სოფლიო ეკლესიას გამოეყო სწორედ რომ დოგმატური ცდომილებისარა გამო და შემდეგ უკვე თავისი ძალაუფლება ამას ხაზი უნდა გაესვას. ააგო არა ღვთაებრივ ჭეშმარიტებაზე და აი ამ ჭეშმარიტების მიხედვით კი არ იცხოვრა, არამედ უკვე ძალაუფლებაზე. ეს ძალაუფლება, ეს ყველაფერი უცხოა ქრისტეს სხეულისთვის, მამდადანო. არ შეიძლება ეს შეიძლება სახელმწიფოსთვის დამახასიათებელი და საჭირო ისინი იყოს სამინისტროები, ასე ვთქვათ, მაგრამ როდესაც ღვთაებრივ ორგანიზმიდან საჭირო, ჩვენ გადავხედოთ მოციქულების ცხოვრებას, რითი მოიპოვეს მათ ესეთი დიდი ავტორიტეტი მთელ მსოფლიოში, რა გააჩნდათ მათ? სიმდიდრე გააჩნდათ? არ ქონდათ. ძალაუფლება რაიმე ქონდათ? არ ქონდათ. მეთევზეები, უბრალო ხალხი, ძმაუნდადანო, რომლებსაც ერთადერთი რაც მათ ქონდათ და ეს იყო ის მარგალიტი, რომელიც ყველას უნდა ქონდეს, ეს იყო ჭეშმარიტება. სულიწმინდის მადლით ისინი ახერხებდნენ და დაამარცხეს ფაქტობრივად რომის უდიდესი იმპერია. სწორედ რომ ღვთაებრივი სიტყვის გადაგებით მათ შეძლეს და ეს უძლეველი რომის იმპერია ფაქტობრივად გააქრისტიანეს ორმა მოციქულმა პეტრემ და პავლემ. რითი? სწორედ რომ სულიწმინდის მადლით და ჭეშმარიტების აი ასეთი მოშურნეობითი, თავდადებითი, თავგანწირული, ესე იგი, გადაგებით. ეს არის უმნიშვნელოვანესი ფაქტორი და როდესაც ჩვენ უყურებთ ახლა ათენური ეკლესიის ისტორიას გადავხედავთ, იქ ფაქტობრივად ხედავთ, რომ ეს სიახლეები შეტანილია როგორც დოგმატური განვითარების, ასე ვთქვათ, წყალებში კუთხით, ასევე ნეობრივითაც. ეს იგულისხმება ინკვიზიცია, იგულისხმება ინდულგენციები, ჩემო ბატონო, რომლებიც იყო დამკვიდრებული ეკლესიაში და ფაქტობრივად
ცოდვის გამოსყიდვა ფულით ხდებოდა და ეს არის ის გარე ფაქტორები, რომლებიც შეიჭრა და ეკლესიური იერფერი ასე ვთქვათ მიიღო, რაც ყოველად მიუღებელია ძმაო და დანო, შეუძლებელია მართლმადიდებელი ქრისტიანი იყოს აი ამის იმედად. როგორც კი ეს ინსტრუმენტი, ასე ვთქვათ, ხილული და ამქვეყნიური, ამასოფლიური შემოიჭრება ხოლმე ეკლესიაში, იქვე იწყება ძმაო და დანო პრობლემები. ამიტომ დედა ეკლესია ყოველთვის იყო და არის არა ამას სოფლისაგანი. მოციქული პირდაპირ ბრძანებს, რომ სიყვარული ამას სოფლისა მტრობა იარს უფლისაო. შესაბამისად, ჩვენ პირდაპირ მოვალეობა გვაქვს, რომ ვართ რა ამ ქვეყნის შვილები და ვცხოვრობთ რა ამ ქვეყნიური ცხოვრებით, ამავე დროს არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ მართლმადიდებლობა ვერ ერგებოდა, ვერასდროს ვერ ერგებოდა ამას სოფელს. ის ჰარმონია, რომელიც რაღაც პერიოდები არსებობდა ეკლესიასა და სახელმწიფოს შორის, თუ გავიხსენებთ მაგალითად კონსტანტინე დიდის ეპოქას, ან და ჩვენ ეპოქაში გადმოვალთ დავითის ეპოქას, თუ თამარის, დავინახავთ, რომ ეს ეპოქები მაინც პირობითად იყო ჰარმონიული. ცხადია, მთლიანად ეკლესიისა და აი საერო, ასე ვთქვათ, საერო მიდგომების აი ესეთი ჰარმონია შეუძლებელია. ეს ადრე თუ გვიან ირღვევოდა და ჩვენ ვხედავთ, რომ ის ეპოქები ფაქტობრივად ეს არის ის მცირე წლები, რომლებიც მთლიანობაში აი ამ მთელ 21 საუკუნიან ისტორიას თუ გადავხედავთ ეკლესიისა, დავინახავთ, რომ ეს ფაქტობრივად არ ყოფილა ეკლესია აი ესეთ მშვიდ მდგომარეობაში და სახელმწიფოში ესეთ შეხმატკბილებული. უფრო მეტსაც ვიტყვით, როგორც კი იწყებოდა აი ესეთი წყნარი პერიოდები ეკლესიის ისტორიაში, იქვე შემოდიოდა ეკლესიაში ფუფუნების საკითხები, სიმდიდრე, კომფორტი, ეს ყველაფერი იწვევდა სულ სხვა პროცესებს და კიდევ უფრო აზიარებდა ეკლესიას. ამიტომ დევნის პერიოდში ჩვენ ხედავთ, რომ ეს არის უტყუარი ფაქტი. დევნის პერიოდში ყოველთვის ეკლესია უფრო ძლიერი იყო სულიერად. განსაცდელი ყოველთვის აძლიერებდა მას და პირიქით უფრო გამდიდრებული და უფრო ძლიერი იყო, ვიდრე ეს ხდებოდა მშვიდობიან ეპოქებში. ჩვენ ცხადია მშვიდობისათვის ვლოცულობთ, მაგრამ ეს მშვიდობა უნდა იყოს აუცილებლად ღვთაებრივი და არა აგებული კომპრომისზე, როგორც დღეს არის და ჰუმანისტურ იდეებზე, რომლებიც დღეს გაბატონდა საერთოდ ზოგადად სამყაროში, რომ თითქოს და აი ამ მშვიდობისთვის ყველაფერი უნდა გააკეთონ, მათ შორის დათმონ ის უტყუარი ჭეშმარიტებანი, რომელიც მათ ჩვენ გაგვაჩნია და აი ამის საფასურად, ამის დათმობის საფასურად მშვიდობის მოპოვება, ამის წინააღმდეგ იყო ყოველთვის ეკლესია და წმინდა მამები ამის შესახებ ცალსახად და მკაფიოდ საუბრობდნენ. შესაბამისად, ეს ლოზუნგები, რომელმაც დღეს ესეთი დამახინჯებული სახები იყო, ჩვენ როგორც მშვიდობა, ისე სიყვარული, ისე თავისუფლება და ყველა ამის პროფანაციას ჩვენ თვალნათლივ ხედავთ დღეს და ყველაფერი სწორედ აი ამ ლოზუნგების ნიღბით და ლოზუნგების ეგიდით კეთდება, მაგრამ სინამდვილეში ამის მიღმა იმალება აბსოლუტურად მტრული განწყობა ზოგადად ჭეშმარიტებისადმი და იმ ადამიანებისადმი, ამასაც ხაზი უნდა გაესვას, ვინც ჭეშმარიტებას იცავს. ანუ ესეთი კატეგორია ადამიანებისა ხდება მიუღებელი მსოფლიოსთვის. რატომ? იმიტომ რომ ჭეშმარიტებას ძულს ამას სოფელს, ეშმაკს, რომელიც არის ბატონი იმ ყველა იმ ცდომილებებისა, რომლებიც გაბატონდა დღეს სამყაროში. შესაბამისად, ჭეშმარიტების მცველი, როგორც წმინდა ეკლესია ოდითგანვე ამბობდა წმინდა წერილის საფუძველზე, იყო მცირე სამწყსო, ეკლიანი გზა არის, ვიწრო გზა არის, მცირედნი ვლენან მასზე და ეს არის ის პრინციპი, რომელიც იყო ყოველთვის ქვაკუთხედი. არასდროს ეკლესია მასშტაბურად არ ფიქრობდა საყოველთაო ცხონებას. ეს საყოველთაო ცხონების და გადარჩენის თემაც იგივე ორიგენიზმი იყო
მხილებული და ანათემას გადაცემული მსოფლიო კრებების მიერ. ვინაიდან შეუძლებელია საყოველთაო ცხონება მოხდეს, ვინაიდან ადამიანს თავად არ სურს ეს და თუ თავად თავისუფალი ნებიდან გამომდინარე არ აკეთებს ამას და ამ ქვეყნიდან აი ესეთ ეკლესიისადმი და ქრისტესადმი მტრულ განწყობით გარდაიცვალა და დაასრულა თავისი ნებელობა აი ესეთი სავალალო ფაქტით, შესაბამისად მისი ცხოვნებაზე ლაპარაკი შეუძლებელი ხდება. ეს არის უტყუარი სწავლება და როდესაც ამაზე იწყებენ ლაპარაკირებას, რომ ის იყო კაი კაცი, რა დააშავა მიუხედავად იმისა, რომ სხვა სარწმუნოების მაღიარებელი იყო, აქედან ხვდებით ჩვენ, რომ ეს ადამიანი ან ვერ ერკვევა თავის სარწმუნოებაში, ან შეგნებულად წმანდა და ნუ ამახინჯებს მას და ცდილობს, რომ ეს ყალბი იდეები დაამკვიდროს საზოგადოებაში და თუ ყველა ცხონდება შესაბამისად, ყველა ცოდვაც დაშვებულია, ხო? მაშინ რისთვის გამოვიდა წმანდა და ნუ ქრისტე ღმერთი თუ ყველა რელიგიაში შეიძლება ცხონება, რისთვის დადო თავი ჯვარცმარი, რისთვის ინება? ეს საკითხები, ეს შეკითხვები უნდა დაუსვას ყველა ადამიანმა საკუთარ თავს, რისთვის ეწამა ჩვენი მოწამეები, უამრავი წმინდანი გვყავს თავდადებული, რისთვის ეს 100,000 ქართველი თუ ხატზე დაბიჯებად შეიძლებოდა და მერე ვიტყოდით, რომ დავუშვათ შეინანებდა, ხო, ასე თქვა, ხო ეს ხო არ გააკეთა არც ერთმა. და დღეს ადამიანი კომპრომისს ეძებს. რა მოხდა ახლა იქ იმას გავაკეთებ, მე იმას გავაკეთებ და ასე ღალატობს ნელ-ნელა სარწმუნოებას და ამაზე არ მიდიოდა ჩვენი წინაპარი და აი ამ სისხლით ვამაყობ ჩვენ და ამით ვარ ჩვენ დღეს რო ვარსებობდა ამისი უგულებელყოფის ცდელობას ვხედავთ კიდევ თვალნათლივ შეურაცხყოფას ჩვენი წვენისა, სარწმუნოებისა განსაკუთრებულად ეს ხდება მასმედიის მეშვეობით, როდესაც პირდაპირ დისკრედიტირება ხდება სარწმუნოებრივი საკითხებისა, შეურაცხყოფა პირდაპირ სარწმუნოებისა, წმენისა, წმინდანებისა. ეს არის ჩვენი უკვე რეალობა, რომელსაც სამწუხაროდ არ აქვს ის შესაფერისი რეაგირება, როგორც უნდა გქონდეს. აქედან გამომდინარე, როდესაც ჩვენ სუსტდებით, მაშინ მტერი ძლიერდება და ჩვენ კიდევ ძლიერდებით მაშინ, როდესაც ვართ ღმერთში, ქრისტეში და სხვაგვარად ეს შეუძლებელია ძმანო და დანო. ღმერთმა დააგვლოცოთ, ღმერთმა წყალობა არ მოგვაკლოს და ამ კუთხით უამრავი სათქმელი გვაქვს ცხადია, კიდე ვისაუბრებ ჩვენ მართლმადიდებლობის ჭეშმარიტებაზე, მაგრამ ერთადერთი დღესაც რისი თქმაც გვსურდა ჩვენ ეს არის ის, რომ ჩვენი სწავლება არის ღვთისგან განცხადებული ჭეშმარიტება. ეს სწავლება და ამავე დროს ცხოვრება არის საწინდარი იმისა, რომ ადამიანმა მოიპოვოს სასუფეველი ღვთისა.